ყველაზე ძვირი განათლება საქართველო იმ ქვეყნების რიცხვს მიეკუთვნება, სადაც სწავლაზე მაღალი გადასახადებია დაწესებული. უნივერსიტეტში სწავლის საფასური მნიშვნელოვნად განსხვავდება მეზობელი ქვეყნებისგან. ზრუნავს თუ არა სახელმწიფო ახალგაზრდების განათლების მიღებაზე. სწავლის საფასურის გარდა ქვეყანაში განათლების ხარისხის პრობლემა არის. საქართველოს კერძო უმაღლეს სასწავლებლებს შორის ყველაზე მაღალი გადასახადის საბაკალავრო პროგრამაზე 7500 ლარია. სახელმწიფო უნივერსიტეტებში კი სწავლის საფასური 2250 ლარს შეადგენს. თანხა მნიშვნელოვნად განსხვავდება მეზობელი ქვეყნების სახელმწიფო უნივერსიტეტების გადასახადებისგან. თქვენ ამ ფასს უყურებთ როგორც სტუდენტის გადასახადს, ეს არის სახელმწიფოსთვის დაკისრებული ვალდებულება, რომ გადაუხადოს სტუდენტების გარკვეულ რაოდენობას, ვინც უფასოდ სწავლობს, აი ეს თანხა იმისთვის, რომ მათ ჰქონდეთ ხარისხიანი სწავლება. სამხრეთში კერძო უმაღლეს სასწავლებლებში სწავლის მაქსიმალური გადასახადი 3075 ლარი, აზერბაიჯანში 6150, უკრაინაში კი 3980 ლარია. განათლების ლიგის პრეზიდენტი ამბობს, რომ განათლების სექტორში არსებული მაღალი ფასის გამო სწავლა ყველასთვის ხელმისაწვდომი აღარ არის. კავკასიის უნივერსიტეტის პრეზიდენტი კი იმ მიზეზებზე საუბრობს, რაც სწავლების გადასახადის მაღალ ფასს განაპირობებს. იმ ტოტალური უმუშევრობის პირობებში, როცა 90%-იანი უმუშევრობაა და 80%-იანი, 1000 ლარი რომ იყოს, ან 800 ლარი გადასახადი, ეს არ არის საკმარისი? ჩვენ ჩამოგყავს ყველაზე ცნობილი, ყველაზე ცნობადი, ყველაზე კარგი ლექტორები, რაც დღეს არ არსებობს ევროპაში და ამერიკაში. ჩვენ თამაღალ უნივერსიტეტში თითქმის სტუდენტების ნახევარი მიდის სასწავლო უცხოეთში და მათ შორის ჩვენი დაფინანსებით საკმაოდ დიდი ნაწილი. სტუდენტების თქმით, საქართველოში სწავლების გადასახადი არსებული ეკონომიკური მდგომარეობის გათვალისწინებით ძალიან მაღალია. სწავლის დონეს თუ გავითვალისწინებთ, ძალიან მაღალია. თავის ჩემი აზრით მაღალია და უნდა შემცირდეს. უკვე რამდენიმე თვეა გადასახადის შემცირებას მოითხოვს სტუდენტთა საინიციატივო ჯგუფიც. მათ მოთხოვნები განათლებისა და მეცნიერების მინისტრსაც გააცნეს, თუმცა რაიმე კონკრეტული ცვლილებები არ განხორციელებულა.